აქცია იყო ძამის თებში, ისევ განახტა. მთელი სოფელი იყო ფეხზე, იდგა და არ ღებულობდა იმ გამგებას, რომელიც გაუგზავნა ამ სენაკის გამგებელმა. ეს მიუღებელია სოფლისთვის. მე მითხა ტორჩინავამ, მე ჩემი ბიძაშვილი მოდის და ნახე რა მომივაო და გამომეცხადა მზია გადელია, სენაკში ცნობილი მზია გადელია და ირაკილასონია. მე ვერც ირაკილასონია შემაშინებს და ვერც მზია გადელია. მე ხალხის გვერდზე ვიდექი და ბოლომდე დავდგები ხალხის გვერდზე. სიმართლისთვის ვიბრძოდი და ბოლომდე ვიბრძოლებ. არავისი რო არ მეშინია ისე. ხალხმა კაცობას ყველაფერი და არა გამგებელმა სენაკისას. ხალხს უნდა მოუსმინოს და ხალხის ინტერესები უნდა გაითვალისწინონ. მე აქ ხედავ ხალხს, ნარმანიას მანქანა ვნახე, ნარმანია ეტყობა დაიბარეს ახლა, ნარმანიას უბრძანებია წუხელის, რომ დათო უსუფაშვილის დონეზე არისო, ეს ამბავი გადაწყვეტილიო, რომელიც მე ნამდვილად არ მჯერა. მე დათო უსუფაშვილს ძალიან კარგად ვიცნობ და ის კაცი არ არის ის პიროვნება, რომ მსგავს პატარა ვირთხების საქმეში ჩაერიოს და მე მას მინდა აქედან რომ მიმართო. ბატონო დავით, თქვენი პარტია არის თავშესაფარი სამარცხინო კრიმინალი მედროვე ყოფილი ნაცების. ნაციონალური მოძრაობა სენაკის მასშტაბით ჩაასუფთავა ქართულმა ოცნებამ. ვინც ნაციონალურ მოძრაობაში იყო კრიმინალები, აი ხალხს ვინც აწიოკებდა, ის ხალხი დღეს ჩვენზე წინ გარბის ოცნებაში. ეს უბრალოდ ამაზრდენია და სამარცხინოა. ეს ყველაფერი აისახება ადგილობრივი არჩევნებში. აი ნახავთ რაც მოხდება. კიდევ უარესი მოხდება საპრეზიდენტო არჩევნებზე უარესი ადგილობრივ არჩევნებში.